განაგრძობთ გამოშვებას გასული წლის ნოემბრიდან დაწყებული სტაგნაციის პერიოდის შემდეგ მომხმარებელთა განწყობის ინდექსმა დაიწყო ზრდა. რა არის ამის მიზეზი და როგორ ტენდენციას უნდა ველოდოთ სამომავლოდ? შეგახსენებთ, რომ ივლისში მომხმარებელთა განწყობის ინდექსი მაისთან შედარებით 4.7 პუნქტით გაიზარდა. აღსანიშნავია, რომ საერთო ინდექსში გაუმჯობესდა მომხმარებლების მხრიდან როგორც მიმდინარე სიტუაციის მიმართ არსებული განწყობა, ასევე მოლოდინებიც. მიმდინარე სიტუაციის მიმართ მომხმარებელთა განწყობის ინდექსი 8.9 პუნქტით გაიზარდა, რაც აღნიშნული კვლევის სამწლიან ისტორიაში ყველაზე დიდი მაჩვენებელია. საერთო ჯამში გაუმჯობესდა ამ რამოდენიმე თვიანი დაცემის შემდეგ მომხმარებელთა განწყობის ინდექსი და ბოლოს და ბოლოს გვაჩვენა ზრდა. განაპირობა ზრდა პირველ რიგში მეტმა მაკროეკონომიკურმა სტაბილურობამ და თავისთავად ტურისტული სეზონის დაწყებამ, რაც მიუხედავად იმისა, რა როგორი ტურისტული სეზონია, მაინც გავლენას ახდენს დადებით უფრო აქტიურია ეკონომიკა ახლა. მას ასე მაისთან შედარებით ივნისის თვეში გამოკითხულთა ბევრად ნაკლები რაოდენობა ფიქრობს, რომ ქვეყანაში ეკონომიკური სიტუაცია გაუარესდა და უფრო მეტი მომხმარებელი გამოხატავს მზადყოფნას მსხვილი საყოფაცხოვრებო შენაძენის გასაკეთებლად. ამ ორი ინდიკატორის გაუმჯობესების გამო მომხმარებელთა განწყობის ინდექსის მკვლევარი ფიქრობს, რომ მოთხოვნა ქართულ ბაზარზე უმჯობესდება. მოლოდინებისთან დაკავშირებული კითხვები ფაქტიურად არ შეცვლილა პასუხები, ხოლო მიმდინარე მდგომარეობასთან დაკავშირებულ კითხვებზე პასუხები შეიცვალა. ნაკლები ხალხი ამბობს, რომ გაუარესდა მათი ფინანსური მდგომარეობა, როგორც შინამეურნეობის, ასე პირადი. აგრეთვე უფრო მეტი ხალხი ამბობს, რომ ისინი მზად არიან გააკეთონ დიდი შესყიდვები, რაც თავისთავად კარგია ბიზნესისთვის, იმიტომ რომ აჩვენებს, რომ მოთხოვნა სავარაუდოდ გაიზრდება. ერთადერთი ქვეჯგუფი, რომლისთვისაც მოლოდინები გაუარესდა, ეს იყო უმაღლესი განათლების მქონე ხალხი. ანუ შეიძლება ითქვას, რომ უფრო მაღალი განათლების მქონე ხალხი ცოტა უფრო პესიმისტურად არის განწყობილი ქვეყნის ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით.